მარნეულში იძულებით გადაადგილებული მოქალაქეებისთვის სოფლის ტიპის დასახლება შენდება. Სახლები იმ ოჯახებს გადაეცემათ, რომლებიც მრავალი წელია მარნეულის მუნიციპალიტეტში ავარიულ ბინებში ცხოვრობენ. Სამშენებლო სამუშაოები გერმანიის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს. Პროგრამა დევნილთა განსახლებასთან ერთად მათ ეკონომიკურ, სოციალურ და საგანმანათლებლო ინტეგრაციას, ასევე შემოსავლის წყაროს გაჩენის მიზნით გრანტების გადაცემას ითვალისწინებს. Შენობა 2019 წლის თებერვალში დაიწყო, 31 ოჯახი ახალ საცხოვრებელ ბინას უკვე სექტემბრიდან მიიღებს. როგორც იქნა ვეღირსეთ საკუთარ სახლში? კიბეებზე ფეხის დადგმას 29 წლის შემდეგ რიტა ბერიძის ოჯახს უკვე საკუთარი სახლი ექნება. ისინი ჯავის რაიონიდან მარნეულის მუნიციპალიტეტში რამდენიმე ათეული წლის წინ ჩამოასახლეს. ძალიან მალე მათ ოფიციალური მისამართი მარნეულში, ახლა უკვე სოფლის ტიპის დასახლებაში ექნებათ. დევნილი ოჯახები აქ სასოფლო სამეურნეო საქმიანობასაც შეძლებენ. ყველანი ვხედავთ, რა ძალიან კარგი სოფელი შენდება და როგორი ბედნიერები ვართ დღეს ჩვენ. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელი ველოდეთ, 29 წელი, ნამდვილად ღირდა ლოდინად, სულ მალე გადავალთ. დევნილებისთვის სახლების მშენებლობის პროცესში აქტიურადაა ჩართული მარნეულის მუნიციპალიტეტის მერია. ეგრეთ წოდებულ ელევატორის დასახლებაში რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით გზებისა და წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამოქალაქო ინტეგრაციის მიზნით ადგილზე საბავშვო ბაღიც აშენდება. დაგეგმილი გვაქვს აღნიშნული დასახლების მთლიანი მოასფალტება, ასევე განათება, რაც ეხება დანარჩენ ხაზებს, იქ ასევე კეთდება წყალმომარაგებისა და წყალარენების სისტემები, რაც ქალაქში მიმდინარე პროექტის ფარგლებში გაკეთდება. მარნეულში ავარიულ ობიექტებში მცხოვრები 31 ოჯახი სრულად გარემონტებულ სახლებს სექტემბერში მიიღებს. პროექტი, რომელსაც საქართველოსა და გერმანიის მთავრობები ერთობლივად ახორციელებენ, დევნილთა სოციალურ და ეკონომიკურ მხარდაჭერასაც ითვალისწინებს. ახალი სამუშაო ადგილების შექმნისა და შემოსავლის წყაროს გაჩენის მიზნით გრანტებიც გაიცემა. პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის დევნილებისთვის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. ასევე მცირე გრანტების ფარგლებში ჩვენი დევნილებისთვის საარსებო წყაროების შექმნა. დამატებით განსაზღვრულია ჩვენი დევნილი ოჯახებისთვის სათემო მხარდაჭერა, რაც ითვალისწინებს საგანმანათლებლო ცენტრების მშენებლობას. გერმანიის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში კიდევ 122 სახლის აშენებაა დაგეგმილი. 2021 წელს დევნილებს საცხოვრებელი ბინები შიდა ქართლსა და დასავლეთ საქართველოშიც გადაეცემათ.